Ქუთაისის თავისუფალი სტილით მოჭიდავეთა ნაკრებმა საქართველოს ჩემპიონატზე გუნდური პირველი ადგილი მოიპოვა. 13 სპორტსმენიდან 8 საპრიზო ადგილი დაიკავა, რასაც ლოგიკური შედეგი და გუნდური პირველი ადგილი მოყვა. ოქროს მედლები 61 და 70 კილოგრამ ზონით კატეგორიაში ბექა ლომთაძემ და მირზა სხულუხიამ დაიმსახურეს. ორივე მათგანი ევროპისა და მსოფლიოს პრიზიორები არიან. მეორე ადგილი და ვერცხლის მედლები მოიპოვეს 57 და 74 კილოგრამ ზონით კატეგორიებში ლაშა ლომთაძემ და გიორგი სულავამ. ლომთაძე გასული წლის საქართველოს ჩემპიონი და ევროპის პრიზიორია ჭაბუკებში, ხოლო სულავა 2018 წლის ევროპის პრიზიორი და 23 წლამდელებში საქართველოს 2019 წლის ჩემპიონი. მესამე ადგილები დაიმსახურეს 65, 52 და მძიმე 125 კილოგრამ წონით კატეგორიებში ომარ გურჯიძემ, გიორგი ბრეგაძემ, მექი სიმონიამ და ალექსანდრე ჟორშოლიანმა. მე ვარ მსოფლიოს ვიცე ჩემპიონი, ევროპის ორგზის ვიცე ჩემპიონი ვარ. ამიტომ ჩემი მიზანი არის, რომ ახლა ამ ეტაპზე გავხდე ევროპის ჩემპიონი, შემდეგ მსოფლიო ჩემპიონატი იქნება. მინდა რომ მსოფლიო ჩემპიონი გავხდე და ჩემი უსასრულო მიზანი არის, რომ ოლიმპიურ თამაშებზე მივიღო მონაწილეობა და დასაკვირველი ოლიმპიური ჩემპიონობა. ამისთვის ყველაფერს გავაკეთე, ბევრს ვიხარჯე, მოვინდომებ და იმედი აქვს, მეც წლებით ყველაფერი კარგად იქნება. ისეთი სპორტი არის, აქ მარტო ფიზიკურობა ვერაფერს ვერ შვება. სპორტს უნდა გადადო თავ იმისთვის, რომ თუ გინდა რომ სასრულო მიზანს მიაღწიო, ყველანაირად ბევრი შრომა უნდა, რაღაც რაღაცებზე ვარი უნდა თქვა სპორტსმენმა, სულ ვარჯიში უნდა იყოს ჩართული და წარწმუნებული ვარ, ვინც ამ ყველაფერს გააკეთებს და ბოლომდე იშრომებს, რაც საკურველი არ უნდა დანებდე არასდროს, ბოლომდე უნდა იბრძოლო და წარწმუნებული ვარ, რომ მიაღწევს ყველა სპორტსმენი სასურველ მიზანს. ძალიან რთული შეჯიბრი იყო დიდებში მეორე თვიასპარეზე სულ ჩემ კარიერაში და რავი, ჩემი გულშემატკივრების და ტრენერების დახმარებით შევძელი ვიბრძოლე და დავიკავე პირველი ადგილი. ზოგადად შეჯიბრის ხარისხი ძალიან დიდი იყო, იმიტომ რომ მთავარია ჯერ საქართველოს ჩემპიონობა და მე ახერხებ საგვაგარეთ საერთაშორისო ტურნირებზე მონაწილეობის მიღება და აქ თუ არ გამიმარჯვე აზრი არ აქვს არაფერს და ამიტომ ამ შეჯიბრისთვის ძალიან მომზადებულები და მთელი გული სული ჩავდეთ, რასაც ვქვია, რომ გამარჯვებას მივეღწე. გამოიწეს ეს პრიზი, რომელიც მაგულმა აიღო. რამდენი ხანი ელოდებოდით? ესე იგი, რავი, დიდი ხანია ძალიან, რომ ემზადებით ამ შეჯიბრისთვის და საერთოდ კონკრეტულად დიდი ხანია უკვე ჩვენი მოჭიდავეები, რავიც. გამარჯვებას დამსახურებულად მიიჩნევს გუნდის მწვრთნელი თემურ მურგულია. საომალო გეგმებიც დიდია, აცხადებს ის. მე ორი ჩემპიონი, ორი მეორე, 4 მესამე ადგილი და ავიღეთ გუნდური პირველი ადგილი. 158 ქულა მოვაგროვე და 5 ქულით გავუსტარეთ თბილისის გუნდს. ძალიან დიდი ხანია ვემზადებით ამისთვის, რავი, ძალიან დიდი ხანია და გვიფასდა და გავხდით გუნდური ჩემპიონები. წელმოდელი წელი 2019 წელი, ახლა თავისთავად ძიმე წელი იქნება, იმიტომ რომ ბევრი შეჯიბრებები არის, ევროპის პირველობა არის, ევროპის თამაშები არის, მსოფლიო პირველობა და მსოფლიო პირველობიდან იწყება ლიცენზიების მოპოვება 2020 წლის ოლიმპიადისთვის და ნახოთ როგორ გამოვლენ ჩვენი სპორტსმენები. ამ ეტაპზე დარბაზში 80 ახალგაზრდა ვარჯიშობს. ტელევიზიის სახელი წარმატებებს უსურებ ქუთაისელ მოჭიდავეებს. თამარ ქავთარაძე და გიორგი დოღონაძე, ტელეკომპანია მეგა დივისათვის. ანში, რა ვიცი, ძალიან ბევრი თითო ბინაში, თითო ევროპის და მსოფლიო პრიზიორია ნამდვილად რა. მთელი უბანი ჩართულია პატარა ბავშვები, რა ვიცი, ვეწევით ჩასაღი წესის ცხოვრებას და ვშთით ამ პატარა ბიჭებს, რა ვიცი.